Ek la memi dola dges chuen tavrobis doneze gvenjela anaklis perspektives am temaze ara ertkhel gisaubria svashoris unda gitkhat rom batonva bondom ramden jerme da aqenes sakitkhi Çünkü sahada sporcuların kafisinden sahuriyi, tabii ki inisiyatifi, çayır tuhamuş olması, doğru söylemiyici, patani merhaba değişildi, sahibi aktif olmuş olben, aksavu bari yararız, mazero kualves dediğin asad guri gahteba, magram, tabii ki otmuş olba, albat merhabiz, patani merhab çıkan kelisunda çayır tos, bunda biz daha sonra şey sabamızda daha sahibi daha sahibi esir, urtulesi sakit kıya. Magram amedros movadro rotsa es martlan avsadguri ikneba da kharis am regionis ganitarebis ert-erti zalyan didi tsqaro tavisi bunebri monatsemebit is arts pot chamovardeba pirikit arts batums da arts sva navsadgurebs ochamchires dasqvebs romelshe tsakhaba chven tsamogena gvaqs amdo kidev ertkhel Vimeorep mi davalebas romelis upe kavetsit da anakliaze sheiknas ragas komisia komisia arzobs magra shemadgenloba vnakhot kidev da me baton bondos tkhovro mik gamgeblebsats mosakhleobasats satanando informatsia miatsodos imis shesakhob rom tavrobam imjela amsakitdan dakavshire ikats sheileba chasvla da mushobis datsqeba საკითხი არის დიდ პრობლემასთან დაკავშირებული, ესე იგი ზღვიდან აი მესტიამდე ტურიზმის განვითარების იმ კომპლექსში შედის ეს საპორტო გადაწყვეტა. საპორტო 5 მილიონი თვითბრუნვის სპორტს საერთოდ პირველ ეტაპზე სჭირდება საპორტო ქალაქის ჩამოყალიბება. ძირითადად ამ პირველ ეტაპზე საპორტო ქალაქი ჩამოყალიბდება ორ დასახლებით. ეს არის განჯის მუხური და ანაკლის დასახლება. და ისე გამეორდა ეს 62 კილომეტრის კვლევა, მთელი ეს ღონისძიებები, რაც ბუნების შესაძლებლობა იყო, ბუნების დაცვა, ჩვენთვის რომ ბუნების დაცვა საუკეთესო არის, მისი რაციონალურად გამოყენება და ეს ჩვენი მონახაზები ჩვენმა არქიტექტორებმა და გეგმარებებმა, ბატონი ნოდარი აქ არის დამსახურებული არქიტექტორი, ესე იგი ჩაატიეს იმ ხელოვნურ ლანდშაფტში, რომელიც აქ უნდა გაკეთებულიყო. ღრმაწყლიანი კანი ისა პორტი იქნება, რომელიც შავ ზღვაზე ბადალი არ ეხნება. Da, როდესაც დაგეგმარება გაკეთება, ესე იგი კინიგზა შემოვა აქა, ეს კინიგზა მოკლე გზით უერთდება ცენტრალურ გზას საცხვამდე, საავტომობილო გზა პირველ ეტაპზე გაკეთება არსებული გზის რეკონსტრუქციის ხარჯზე და რომელიც დააკმაყოფილებს აი ამ ტვით ბრუნვას, რომელიც ამ პირველ ეტაპს დააკმაყოფილებს. ერთ სოფელში მაგალითზე მოგახსენებთ, ანაკლიაში. Anaklıyası çorup satış ruhası kastıda. Tolvili yarı atas ruhazı meti. Ese ki erdi sofelşi meore sofeli çorup. Ama tüysaz esik ne be uke meore sunduğuz gaksına. Da tanat mat hası esmiz. Ama tolvili psa tasarım es kiyarar ismart. Ekonomi uri xsına ama tiyara med es rağaca politik uri gasa gariz dev samaşır o mezan akliyaşı kettiteba. Bu es sorut kuit ama zalyan dedi nüşenu bak. Kliyana sakatrılız tuiz, samegrılız tuiz, zugdidiz tuiz. Da ამ ალბათ პორტით სრულად ახალი ცხოვრება უნდა დაიწყოს და გაჭირვება გვიჭირს, თქვენს გიჭირთ, ჩვენს გვიჭირთ, მაგრამ მაინც უნდა მოძებნოთ სახსრები იმისათვის, რომ ეს გაშენდეს და იმისათვის, რომ აი ბატონი ბონდო აგერ ბრძანდება, ეს მისი ინიციატივა არის, ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი ამ საქმის ის არის და ეს ხდება იმიტომ, რომ პირველ რიგში ამოცანა არის ასეთი, რომ ეს დააჩდეს ადგილობრივ მოსახლეობას. აი ეს კალაპოტი აქ არის. აი ნახასას გაჩვენებთ მე ინგური სადგადის. აი იაკ, აი ამ ზემოთ, აი აქედან, აი ეს არის ინგურის გადამკვდები არხი. აი ყვითელი ფერს რასაც ხედავთ, ეს არის ის გამონთავისუფლებული ტერიტორია, რომელიც დღეს ინგურს უჭირავს თავისი ჭარბით. აი ეს, რომელიც შეივსება მიწით, აი აქედან გამონამუშავარი გრუნტით. აი ეს არის. ეს არის ორი სოფელი, რომელიც შემდეგში გაერთიანდება ამის ხარჯზე. Kan bu kuri da anakta. Ayasetler. Kadak debul ingur ikne var. Sararız dgevandeli de kuşindeli azri. Eski de
დაახლოებით ერთი 15 მე მგონი 17 წლის წინ ასე ვთქვა წამოწეული იქნა საქართველოს საპროექტო ინსტიტუტების მიერ, მეცნიერების მიერ მაშინაც მხარდაჭერილი იქნა და მე ვფიქრობ რომ ახლა დადგა ის დრო როდესაც მას კონკრეტული რეალიზაცია ჭირდება. Ну ჩვენ დაუჭირეთ, უკვე არის პოლიტიკური ნება ამის, არის სამთავრობო კომისია, არის კონცეფცია. Კარგი სამუშაოა ახლა საჭიროა მისი მიყო და უნდა დაიდოს მაგიდაზე კონკრეტული პროექტი და ეს უახლეს მომავალში უნდა გაკეთდეს ეს. ანაკლის პროექტი ჯერჯერობით არ არის ისეთ დონეზე, რომ ვილაპარაკოთ მასიურად უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე. აქ განსაკუთრებული ინტერესი ჩენს ევროკავშირი, რომელმაც გამოყო სათანადო სახსრები იმისათვის, რომ თვითონ დაპროექტება დააფინანსოს. და ეს დაპროექტება საკმაოდ რთული პროცესია, თქვენ იცით, იმ გეოგრაფიული მდებარეობის გამო. ამის გარდა გამოჩნდა ზოგიერთი სხვა ინვესტორებიც, კერძოდ ამერიკის საკმაოდ სოლიდური ფირმები და ზოგიერთ მათ შორის ნიდერლანდები, რომლებმაც გამოიჩინეს სერიოზული ინტერესი. Მე ვფიქრობ, რომ როგორც კი დაპროექტების საკითხი, ასე ვთქვათ, დასასრულისკენ დასასრულს მიუახლოვდება, ჩვენ დაგვჭირდება ტენდერის გამოცხადება და მე მჯერა, რომ ძალიან ბევრი იქნება უცხოური ინვესტორები მსურველი იმისა, რომ ანაკლიის პორტის აგებას, შექმნას შეუწყოს ხელი. იმიტომ თვითონ თვით მონაცემები, ბუნებრივი მონაცემები მართლაც უნიკალურია ანაკლიაში პორტისათვის.